Rusavis Maria Zul corpusebze mișene pe Sakzalav, se scade scotele ba Mirma, Kalakshima, Mkhtari incidente, ce am de gmiro. Gușin sam sa tu le-ani sa hliznace li ceamo ingra, ce am tchova, sunt scorpli armo, olia dașav, da, irti adamieni romelic, sa sra posa medicină, da, mare, bam sa abad, mko pașiga da, ihuana, iz clinike, da, nu ca gazares. Telekabis cam da lobaști mi-am dinere, da, gazmendit, ti sam ușaobi, gazole bule informații, corpus e avare uliho, da, mi si gama grebe, ti sam ușaobi, mi-am dinere, da. Piroli sa tu le-an musa hleba, uka gapani li ihoho, da, Buli mokalake korpusis meore sartulze chorobda. Shemtkhovis adgilze gvianobamde imqopeboda Rustavis meri. Banu Gavasheli mushaobs shemtkhovis adgilze is detalebs moguqoba. Როგორც ახლა ჩემს სურს უკან კაცი ხედავთ ადგილზე გაწმენდით სამუშაოების პირველი ეტაპი ამ დროისთვის უკვე არის დასრულებული. ახლა აქ ელოდებიან ექსპერტ კრიმინალისტებს, რომლებმაც უნდა შეისწავლონ ადგილზე არსებული სიტუაცია, სწორედ მათი დასკვნის შემდეგ უნდა გახდეს ცნობილი იმის შესახებ, თუ რამ გამოიწვია სამსართულიანი კორპუსის გარკვეული ნაწილის ჩამოსვლა. დღესვე ქალაქის მერმა მოიწვია არსებული სიტუაციიდან გამომდინარე საგანგებო სხდომა, რომელსაც ესწრებოდნენ საქალაქო სამსახურის უფროსები. Გადაწყვეტილება ამ სხდომაზე იქნა მიღებული იმის შესახებ, რომ ყველა განცხადება, რომელიც დღეიდან მერიაში შევა, უკვე არსებული საცხოვრებელი კორპუსებისში და თუ გარე პერიმეტრზე გარკვეულ სამუშაოებთან დაკავშირებით აღარ იქნება განხილული. ამასთან ერთად მიიქნა გადაწყვეტილება მიღებული იმასთან დაკავშირებითაც, რომ ძველ კორპუსებზე მიშენებები აიკრძალება. Ușin camitve, arsebul situației de camon din Reșa, cu un samușau ciucupir, am vimăcvedat-o prostrapătă efectivănat. Olazem tavari არის რომ am incident s-ar măcoli a scorpli, da zime da zi e nebat, hamet e ojak e tres aris rulat camofani li arsebuli corpusidan, madgan ramdeni mi ojak e municipalitetis dahmare pit kata panilia sa stomroși, nu i vred kata cbatileba, nu stau ismeria și maximal urat cam kacrteba. Mim dinare sakmebze reagireba, isat sakmebze rogor cheheba. Ძველ კორპუსებში მიშენება, დაშენება და ნებისმიერი სამშენებლო ჩარევის განხორციელებას. დემონტაჟის პროექტის ფარგლებში ხდებოდა იქ სამშენებლო ჩატარება. ფაქტია, რომ რაღაც ეტაპზე იყო დაშვებული შეცდომა, იმ თვლი, რომ დავადოთ კომუნიკაციებასთან, მაგის მერე მიხუთ მათგან სუსტი ინფორმაცია. Მიმ დინარეები გადაიხედება, მიმ დინარე პროექტები, ხოლო ახლები აღარ დაექვემდებარება როგორ კავშირს. Rustavelis 11 numărul 3-sართულიანი საცხოვრებლის გარკვეული ნაწილი გუშინ საღამო საათებში ჩამოინგრა. Აქ მცხოვრები ადამიანები კი ამ დროისთვის სასტუმროებში არიან გადანაწილებული. Შემთხვევის შედეგად დაშავდა 1-40-მდე ქალი, თუმცა ის ამ დროისთვის კლინიკიდან უკვე გაწერილია.